გამარჯობათ მეგობრებო, კიდევ ერთხელ მოგესალმებით და დღეს მინდა ვისაუბროთ ჩემ მარგალიტზე. აი ეს არის ჩემი მარგალიტი. ანეტა თუ მინეტა ხაბეიშვილი თუ რავი როგორ ეძახიან. ძალიან სულ რამოდენიმე წამიანი ვიდეოა, პატარა ვიდეოა, ერთად ვნახოთ და მე გავაგრძელებ საუბარს. მართლა დაჩმორებული ივანიშვილი აგერ ქუჩაში დაძდევს ადამიანებს ვანიკო თარხნიშვილს, მე გადაუღეს, გაავრცელეს, ცდილობენ რომ აიცით რა ჩვენ ნახე დავაჩმორეთ, ვიღაცა ვცემეთ არა და სხვადასხვა ყველამ ნახა ვანიკოს წინააღმდეგობა და მე მინდა მადლობა გადაუხადო იმისთვის, რასაც აკეთებს. ო ბიძინა ივანიშვილის ეს ბესპრეცედენტური დამოკიდებულება რომ აი ნახეთ რომ ქართულებს მე დავაჩმორებ, რომ ქართულებს მე მიწასთან გავასწორებ რაღაცა ნამუსაუყრი ღირსება არ ეხება. კარგად უნდა ესმოდეს ბიძინა ივანიშვილს რომ საქართველოს მოქალაქეს, ქართველს აქვს მგლის ინსტინქტები და არა ცხვრის. საბოლოო ჯამში ძალიან ძიმედ დაამთავრებს ესეთ დამოკიდებულებებით. ირბინოს ახლა ტელეფონით, ვიდეოებით გადაიღოს ადამიანების ცემა, ეხო ხუთი რომ მივარდება ერთს და ცემს და გაიტაცებს და სახლთან არაკაცურად დახვდება და ბესპრეცედენტურად დახვდება. მოგიტრიალდება ეს ხალხი ბიძინა, მოგიტრიალდება და თავპირის დალეწვას მათ შორის პოლიტიკურს ქართული ხალხი შეგაჩვენებს. მოკლედ აი ეს ვიღაცა სიფარჩაკის განსახიერება გამოჭენდა და რაღაცებს ლაპარაკობს, რომ თურმე ივანიშვილი ქართველ ხალხს ვანადგურებს, ღირსებას გვართმევს, ჩაგრავს და რაღაც სიგიჟეებს ლაპარაკობს. ხაბეიშვილი აქ რასაც ლაპარაკობს, რომ თურმე ივანიშვილი ღირსებას გვართმევს და ჩაგრავს და გადაგვიარა, ეს ყველაფერი ნაციონალურმა მოძრაობამ გვიქნა ქართველებს კი 9 წლის განმავლობაში ის პარტია, რომელიც პარტიის წარმომადგენლის გახლავთ, ყლიფონა ხაბეიშვილი, კი ქართველებს ღირსებასაც გვართმევდა, სულშიც გვაფურთხებდა, გადაგვიარა კიდევაც, გადმოგვიარა კიდევაც და საქართველოს ტერიტორიებიც გაუფორმა რუსეთის სახელმწიფოს. და აი ამ პარტიის წარმომადგენელი ახლა იმას ივანიშვილს ეძახის რუსს და ჩაგურეს და თურმე ქართველ ხალხს ღირსებას ართმევდა. ისე შენი დედას შევეცი ლევან ხაბეიშვილო, რამდენი ქართული ოცნება ჩვენი ქართველების ღირსებას ცუდად არ ეხება და არც თავმოყარეობას და პირიქით. სწორედ ქართული ოცნების პირობებში ჩვენმა ქვეყანამ დაიბრუნა ღირსებაც, თავმოყარეობაც და სუვერენიტეტიც და შვენივრად ვგრძნობთ თავს ჩვენ ქართველების უმრავლესობა თავისუფლად ვსუნთქავთ. განსხვავებით ნაციონალური მოძრაობის ხელისუფლებაში ყოფნის დროიდან, როცა კი ნამდვილად ვერ ვსუნთქავდით კი არა, ვერაფერს ვერ ვაკეთებდით და რა ვიცი. ნახევარი საქართველო ან გაქცეული ვიყავით, ან ციხეში ვიყავით, ან რაღაცებს გვართმევდნენ და ზოგს თევზებს აჭმევდნენ და რა ვიცი, ზოგს კიდე ტყნავდნენ სამეგრელოში. ლევან, შენი დედას მე შევეცი. ასევე ლევან ხაბეიშვილი ამ თარხნიშვილს ვანიკოს ახსენებს, რა ცოტა ხნის წინ რო ქუჩაში გალახეს, ეს ის თარხნიშვილია, რომელსაც 1.200.000 ქართველს მწოველი გვეძახა, ნაბოზარი გვეძახა და თქვენი დედის ტყნის დროაო. ამას სიმღერით გვეუბნებოდა და დედას მოგიტყნავთო პირდაპირ გვეუბნებოდა და ბოლოს თვითონ მოეტყნა დედა და კიდე ბევრჯერ დედა მოეტყნება თარხნიშვილებსაც, ხაბეიშვილებსაც და აი ამათ მსგავს არაკაცებს. ხაბეიშვილი აზე არ არის არაფრის, ხაბეიშვილმა არც სიტყვა ჩმორის მნიშვნელობა იცის, არც სიტყვა კაცი რას ნიშნავს იცის და არც მგლის მნიშვნელობა იცის და არც ცხვრის. ხაბეიშვილს ისეთი წარმოდგენა აქვს, რომ აი ვიღაცა თუ გალახა, ესე ვინც გაილახა, ესე იგი ის ჩმორია. აი ეს არის ჩმორის ინსტინქტი და ფსიქოლოგია, რომ ასე რო ფიქრობთ, თორე ხაბეიშვილი რო კაცი იყოს, ეცოდინებოდა, რომ ვიღაცამ თუ გაგლახა, ეს ავტომატურად იმას არ ნიშნავს, რომ ჩმორი ხარ და ვინმე დაგაჩმორა. ეხა ხაბეიშვილისნაირი ვიღაცა პროჭი 5 ან 6 რო შემხვდეს სადღაც და გამლახოს, რა ხაბეიშვილის წარმოდგენთ, ესე იგი დამაჩმორე ეს. ისე შენი დედას შევეცი ხაბე, რამდენი ეგ დაჩმორებას არ ნიშნავს. და ყველაზე მთავარი, ლევან ხაბეიშვილი ვიღაცა, რა ვიცი, ყლეობა არსება, დგას და ივანიშვილს ელაპარაკება მგლის ინსტინქტზე და ცხვრის ინსტინქტზე.
და უხსნის რომ თურმე ქართველი ხალხი გელი ვართო და ცხარი არა ვართო და თავფის დაგამტვრებდა. სასაცილო ხარ მინეტა ხაბეიშვილო, როცა გახარ და ბიძინა ივანიშვილს ესაუბრები მგლის ინსტინქტებს. ბიძინა ივანიშვილი არის მგელი კი და თავისი ცხოვრებით, წარსულითაც და აწყვეტით დაამტკიცა ამ კაცმა, რომ კი ნამდვილად მგელია. და შენ რო გახარ ეხა ვიღაცა ყლეობა არსება, რომელიც, რა ვიცი, გელი და ცხარი კი არა, კურდღელი რო კურდღელია, ის კურდღელიც არ ხარ, ვიღაცა ჩაჯმული ყლეობა გაუგებარი არსება ხარ რაღაცა და შენ რო გახარ და ეხა ივანიშვილის გლის და ცხრის ინსტინქტებზე ელაპარაკები, უბრალოდ სასაცილოდ გამოიყურები, როგორც ყოველთვის, ამჯერად კიდევ უფრო მეტად სასაცილო ხარ, როცა გელზე და ცხარზე იწყებს საუბარს და ივანიშვილს მიმართავ გლის ინსტინქტიო და რაღაც ყლეობებს. აქვე მინდა ამ თავპირის დამტვრევაზე ვთქვა რა, რომ ქართველი ხალხი თურმე ივანიშვილს თავპირს დაამტვრევს. ქართველი ხალხი ივანიშვილს თავპირს არ დაამტვრევს. ივანიშვილს არ დაუმსახურებია ქართველი ხალხის თავპირის დამტვრევა და ივანიშვილს არამხოლოდ ქართველი ხალხი არ დაამტვრევს თავპირს, არამედ აი თქვენ და თქვენი პატრონებიც, რავი, ევროპელებიც, ბრიტანელებიც თუ ვინც ყავთ პატრონები, დედაბუდიანად ივანიშვილს ვერაფერს ვერ უზავთ თქვენ, თითსაც ვერ დააკარებთ. აბა ერთი დააპირეთ და მე ნახავთ ქართველი ხალხი ვის დაამტვრევს თავპირს და ვის მოუტყნავს დედის ტრაქს. ასე რომ ეს არის ვისი თქმაც მინდოდა აი ამ ვიღაცა პიტალო ხაბეიშვილთან დაკავშირებით და კიდევ ერთ ვიტყვი ძალიან მოკლედ. ჩემი უმცროსი ბიჭი არის 8 წლის და შეგინებას ან რაღაცა ისეთ უცხო სიტყვას ან უზრდელო სიტყვას რომ მოკრავს ხულს მოდის და ეკითხება რომ მამა აი ეს რა არის, რას ნიშნავს ეს, რატო უთხრა ესეთი რამე იმან იმას და მოკლედ თუ ოდესმე ჩემი ბიჭი მოვა და მკითხავს რომ მამა რას ნიშნავს სიტყვა ყლეობა, აუცილებლად და ვანახებ მინეტა ხაბეიშვილს და ვეტყვი რომ აი ეს არის მამა ყლეობა. აი ამას ნიშნავს ეგ სიტყვა თქო. და ძალიან მარტივად და სწორად და ზუსტად იქნება გასაგები ჩემი შვილისთვის სიტყვა ყლეობის შინაარსი და ვისთან მიმართებაში, რა ტიპის ადამიანთან მიმართებაში შეიძლება გამოიყენო ეს სიტყვა. თქვენც მოგიწოდებთ, თუ თქვენ შვილებს გაუჩნდებათ შეკითხვები თქვენთან, რომ აი პროჭირას ნიშნავს, ნაბოზარი, დედამოტყნული ყლეობა, ანახეთ ნაცები, ანახეთ გუბაზა სანიკიძე, ხაბეიშვილები, ვიღაცა თინა ბოკუჩავები და ეს პროჭების კოკორდა, რომ ბავშვებს სწორი და ზუსტი წარმოდგენა ქონდეთ, თუ რას ნიშნავს ესა თუ ის ეპითეტი და უზრდელური სიტყვა, რომელიც წეგანმე ჩამოთვალა. დღეს ამით დაგემშვიდობებით და ყველას გისურვებთ ჯანმრთელობას, გაუფრთხილდით თქვენ თავებს ყველა, აი პატარაზე როგორ თქვა, ყურადღება არ გამოვიჩინე, უყურადღებოთ მოვიქეცით და ხელი ვიტკინე და როდის მორჩება კაცმა არ იცის, ასე რომ თავებს მიხედეთ, თქვენ ჯანმრთელობას გაუფრთხილდით და ყველაფერს კარგს გისურვებთ ყველას, ჩემს გამომწერებსაც და არა გამომწერებსაც, ვინც ნაცი არ ხართ და ნაციონალური მოძრაობის იდეოლოგიით არ ხართ მოწამლული, ჩემთვის ყველა მისაღები ხართ, მე ყველას აზრის მოსმენა შემიძლია, ყველა არგუმენტის მიღება შემიძლია, ყველასთან შემიძლია დიალოგში შევიდე, გარდა ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენლებისა და იმ ადამიანებისა, ვინც ნაციონალური მოძრაობის იდეით არიან მოწამლულები. ამით დაგემშვიდობებით დღეს და კარგად ბრძანდებოდეთ.